დილამში დევისა ყველას მეგობრებო, თუ კარგად გესმით, მითხარით, იმიტომ რომ ცოტა ახლოს მივიდნენ, ვირთა რომ არ ვიყვირო. მითხარით, თუ კარგად გესმით, მე მანამდე მოგიყვებით, თუ რატომ წერ დღეს ლაივს. სპირიტუალური ფსიქოლოგია პირველად ესმის საზოგადოებას, რატომღაც სპირიტუალიზმი არის დაკავშირებული სულებთან, გამოძახებებთან და ასე შემდეგ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სპირიტუალური ფსიქოლოგია სულაც არ არის სულების გამოძახებასთან დაკავშირებული, მეგობრებო, რიტუალებთან და ასე შემდეგ. სპირიტუალური ფსიქოლოგია, როგორც ასეთი, რომ წარმოიშვა, ეს იყო ჩემი სპონტანური იდეა, თუმცა სპირიტუალური ფსიქოლოგია ჩემს გარდა კიდევ სხვას შეუქმნია, ეს უკვე გერმანულ სივრცეში. და მინდა გითხრათ, რომ თავიდან ვფიქრობდი, ყოფილიყო ეს ტრანსცენდენტული ფსიქოლოგია თუ სპირიტუალური ფსიქოლოგია. იქედან გამომდინარე, რადგან ტრანსცენდენტული ფსიქოლოგია ცოტა უცნაურად ჟღერს და ამის ახსნა მომიწევდა ხალხისთვის, რომ ტრანსცენდენტური რა არის, რას ნიშნავს და ასე შემდეგ, მოგესალმებით, შემომიერთდნენ. გადავწყვიტე, რომ დავარქვა სპირიტუალური, რადგან სპირიტი არის დაკავშირებული სულთან. სული, რა თქმა უნდა, დაკავშირებული არის საერთო სული, რომელიც ჩვენს სამშვენიერის გარეთ არის, ხო? დაკავშირებული არის ჩვენთან, თუ კი ჩვენ მას დაუკავშირდებით. და კარგად ისმის, შეიძლება რომ გითხოთ. და ტრანსცენდენტული ასევე არის საზღვრებს გარეთ გასვლა, ანუ იმ საზღვრებს გარეთ გასვლა, რომელიც არის ჩვენს ფიზიკურ მონაცემებში, ფიზიკურ, მენტალურ და იმ მონაცემებში, რასაც ჩვენ მესამე განზომილებაში ვიცნობთ, ესეთი როგორიც არის ბინერული სამყარო. და როდესაც ჩვენ გავდივართ მესამე განზომილებიდან, ეს არის უკვე მეოთხე განზომილებიდან მეხუთეში გადავდივართ, აქ უკვე შემოდის, მეგობრებო, ტრანსცენდენტური. ანუ რას ნიშნავს ეს ტრანსცენდენტური? ნახეთ, როდესაც ადამიანი მხოლოდ იმ შვიდ ჩაკრას კი არ გაივლის და მისით კი არ იარსებებს სამშვენიერი, რასაც ქვია, არამედ საერთო სულს დაუკავშირდება, ანუ სულიწმინდას, ესე რომ ვთქვათ რელიგიური ენით, ეხლა ვინც მართლმადიდებელია, მას კარგად ესმის რა არის სულიწმინდა და რატომღაც ეშინიათ ხოლმე სულიწმინდასთან კავშირი და წარმოუდგენლად მიაჩნიათ, მიუხედავად იმისა, რომ ქრისტე გვიბარებს, რომ უნდა იკონტაქტო და უნდა ჰქონდეს სულიწმინდასთან კავშირი. რატომღაც ეს არ ვიცი, რატომ არის ეს საშიშროებას, რატო წარმოადგენს ხოლმე ადამიანებისთვის. მაგრამ ჩვენ ეს გვევალება, მეგობრებო, როგორც ქრისტესგან დაგვიბარა, ამ ქრისტესგან გვაქვს დაბარებული ეს საკითხი, რომ ჩვენ დავუკავშირდეთ საერთო სულს, ანუ სულიწმინდას, ხო? აი, სწორედ ამ საკითხებზე არის სპირიტუალური ფსიქოლოგია. თუმცა სპირიტუალური ფსიქოლოგია თავისთავად ორჯერ იმეორებს, ნახეთ, ფსიქი არის თვითონ სული, სული სულს ნიშნავს და სპირიტუალური ასევე სულს ნიშნავს. ანუ სულის ფსიქოლოგია, ასე გამოდის რა, სულის ფსიქოლოგია. ანუ უფრო სწორედ სულიერი სულის ფსიქოლოგია, ესე რომ გადმოვთარგმნოთ რელიგიურ ენაზე. თუმცა ტრანსცენდენტული უფრო კავშირში არის თითქოს და ტრანსგენდერებთან, დაკავშირებულია ესეთ არასასიამოვნო იმ მოვლენებთან, რომელზეც ჩვენ გვიჭირს ხოლმე საუბარი და ამიტომაც ავიღეს სპირიტუალური და არა ტრანსცენდენტური. თუმცა ორივე სიტყვა შესაფერისია ამ ფსიქოლოგიისთვის, რასაც მე ვახორციელებ, და ეს არ არის კლასიკური ფსიქოლოგია, რომელიც შეისწავლება უნივერსიტეტებში, მეგობრებო. მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ ვისაც არ იცით და არ გაგეგებათ, გავლილი მაქვს კურსები. ამას ქვია უკვე ცნობიერების ტრანსმუტაცია, ბატონ მალხაზ გოლიკაშვილთან, და აქ შევისწავლეთ ძირითადად ის საკითხები, რასაც სულის განვითარება, ანუ სულთან კავშირს ნიშნავს, მეგობრებო, ხო? თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს მთლიანი განათლება, რაც მე ვთქვათ შევისწავლე ბატონ მალხაზ გოლიკაშვილთან, არ ემყარება მხოლოდ ამ საკითხებს, რაც მე გავიარე
ბატონ მალხაზ გველუკაშვილთან, რადგან ჩემი წინარე გამოცდილება სპირიტუალიზმში, ანუ სულთან კავშირში იყო აბსოლუტურად სხვა. ეს იყო სულიწმინდასთან კავშირი და ახლაც არის სულიწმინდასთან კავშირი, მეგობრებო. რა თქმა უნდა, დამყარებული არის იმ წმინდა წერილებზე, რომელთაც ჩვენ სახელმძღვანელობთ, ხელმძღვანელობთ რელიგიებში, ხომ? ანუ მართლმადიდებლობაში და ასე შემდეგ. თქვენ თუ ეს თვითონ ამ სპირიტუალიზმის არსი წარმოგიდგენიათ როგორც რიტუალები, სულის გამოძახებები და ასე შემდეგ, არ არის ამასთან კავშირში, არამედ ჩვენ უბრალოდ ვცდილობთ, მეგობრებო, რომ გავიგოთ ჩვენი სამშვინველის შესახებ უკეთესად, ანუ ყველა ადამიანს თავისი ინდივიდუალური სამშვინველი აქვს მინიჭებული და ეს სამშვინველი, მეგობრებო, წარმოადგენს სწორედ იმ მესამე განზომილებას, რაშიც უნდა გაიცნო ჯერ შენი თავი, რომ შეძლო სულთან კავშირი. თუ შენ მაგალითად ბავშვობიდან ან წინარე, ანუ შენი წინა გამოცდილებებიდან, ანუ შენს დნმ-ში შენი მემკვიდრეობით გადმოყოლილ დნმ-ში ინფორმაციები არის დაზიანებული, აი ამასთან აღდგენას ვაკეთებთ, მეგობრებო, ჩვენ რის ხარჯზე, იმის ხარჯზე, გახსენების ხარჯზე, მხოლოდ და მხოლოდ შეგრძნების ხარჯზე, თუ რა მიმართულებები არის დაზიანებული თქვენში. თუ კი თქვენ დაზიანებული გაქვთ მაგალითად ისაკითხი, რომ თქვენ არ ხართ ბედნიერების ღირსი, რაც ძალიან ხშირი არის, რატომღაც ქრისტიანულ სამყაროში, რომ ძალიან ხშირად ასე ქადაგებს ქრისტიანული სამყარო, რომ თუ კი შენ ბედნიერი ხარ, რაღაცა არ ხდება სწორად, აქ რა თქმა უნდა უკვე დაზიანებისკენ გვაქვს მიდრეკილება, მეგობრებო, როცა ქრისტე გვეუბნება, რომ ჩვენ უნდა შევძლოთ ბედნიერება, უნდა შევძლოთ გაბედნიერება. ჩვენი მიზანი ეს უნდა იყოს ქრისტიანების. და რატომღაც ეს ყველაფერი რომ დამახინჯებულად მიეწოდება საზოგადოებას, აი დღესაც მაგალითად მღვდელთან ჰქონდა საუბარი დავით ხაჭაპურიძესთან. ეთახმება თუ არა ის იმ საკითხებს, რაც დღესდღეობით ეკლესიაში ჟღერდება და რა თქმა უნდა არ ეთახმება, იმიტომ რომ აქ ბევრი რამე უცნაურად მიმდინარეობს საპატრიარქოში. და როცა ვკითხე რატომ არის ეს დაშვებული, რომ საპატრიარქოში მაინც აქვს უფლება ასეთ მღვდლებს უკუღმართობა იქადაგონ, მან გამაგზავნა საპატრიარქოში წადი და საპატრიარქოში კითხეო. Ну, გასაგებია ჩემი მოსაზრება ის, რომ მე არ ვეთანხმები ყოველ სიტყვას მღვდლებისას, მანაც დამიდასტურა, რომ მართალია და ამას ხალხი უნდა აკრიტიკებდეს, თუ კი ის ისმენს არასწორობას, თუნდაც სამღვდელო პირების მიერ. აი მაგალითად ბატონის მიერ, რომელიც ყოფილი ქრისტიონელია და საუბრობს, რომ ჩვენ თურმე ქართველებმა გადავდეთ მეორეთ მოსვლა და ამისათვის უნდა ვამაყობდეთ ქართველები, რომ მეორეთ მოსვლა გადავდეთ. რა თქმა უნდა, ამას ბატონი დავით ხაჭაპურიძეც არ ეთანხმება, ანუ მოძღვარი ბატონი არა და მოძღვარი დავით ხაჭაპურიძე პატარა სამებაში არის, იგი მოღვაწეობს და თუ მცირე სამება ქვია ამას, სადაც მე მოვინათლე, ხშირად მივდივარ ხოლმე, მეგობრებო, იქ და ძალიან კარგად გრძნობ თავს. ამიტომ, მეგობრებო, მე ვცდილობ, რომ სულთან კავშირი აღვადგინოთ და გავმართოთ, როგორ იცით, ანუ სულთან, სული რა არის, ახლა ნახეთ, თქვენ შეიძლება გეგონოთ, რომ სული თქვენშია. არა და პირდაპირ გეუბნებათ ქრისტე, გნოსტიკური სახარებიდან ვიგებთ, რომ სული ყველაში არ არის, მეგობრებო. ყველას არ აქვს სულთან კავშირი. ამიტომ ჩვენ ყველამ უნდა შევძლოთ ქრისტიანებმა, რომ სულთან კავშირი აღვადგინოთ. თუ კი შენ აღადგენ სულთან კავშირს, მაშინ შენში თავისთავად იწყებს უკვე ის პროგრამები განტვირთვას, რომელიც დაზიანებულია, ან აზიანებს შენს სამშვინველს და თავისთავად იწყებს შენი სამშვინველი უკვე გამართვას და გამართულად სიარულს, მეგობრებო. ამიტომ თუ თქვენ გაქვთ სურვილი, რომ გამართოთ თქვენი სამშვინველი, რომ ადვილად დაუკავშირდეთ სულს, სული წმინდას, მაშინ თქვენ შეგიძლიათ დამიკავშირდეთ და ჩვენ ერთად შევძლოთ ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, უფლის ნებით. ახლა კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.